გოგოებო, ისმის ჩემი ხმა? აუ, ძალიან ჭედავს სოფელში ინტერნეტი. ისმის ხო და იცი ჩემს კარტოფილს რო თვლი. აუ, ანასტასია, როდის ჩამოხვალ? შენ გარეშე ვერ ვერთობით საერთოდ ჩვენ. ჩამოვალ ხო ამ დღეებში? მაგრამ აქ ძალიან სიწყნარე და მე მგონი მართლა დავისვენი. აუ, მე ზღვაზე მინდა წასვლა, მაგრამ და ჩემო ჯერ გამოცდის შედეგებს დაველოდეთო. აუ, ზღვა ძალიან კაია მართლა. თეკლა, შენ წიგნს კითხულობ? კაი რა. დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა, გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა, გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი, თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. თიკო ვერ ხედავ რო კითხულობს, პროსტა უგუღმა უჭირავს. აუ, კაი ხო არ კითხულობ და ამ ბოლო დროს მარტო ნოვატორზე ვფიქრობ. გუშინ მაგაცეიძე ისეთები წავიკითხე, რომ ეხლა დაჭყეტილი მაქვს თვალები სიხარულისგან. აუ, შენ კიდე თუ ეგრე ძალიან გინდა, მიდი მაგ ნოვატორში და დააყენე საშველი. აბა, ეროვნულებზე რო გიწერია GPI საინჟინრო, მაგით აპირებ ცხოვრებას. მართლაც გეუბნებათ, ეგ მიდი და ისწავლე გრაფიკული დიზაინი რო ამბობდი. იმდენს უკეთესად ისწავლი მაგ ერთ წელში. აუ, მაშინ შენ რო ჩამოხვალ, ანასტასია ორივენი ამოხვალ და დაებაზრები დედა ჩემს, რომ ნოვატორში მივიდე. კაი, ახლა შენ მოყევი რა, სოფლის საქმეს არ აკეთებ. აუ, ძრო ხარ მოწველე. მიღადევები გოგო, რა ძრო ხარ მოუწველი, ეგ ღამაგლია. ანასტასია მოვიდა საღამო და წამოდი ეხლა ბოსელში. ვისე მოეწონო გუშინ მაგ ძროხას ისევ შენ უნდა მოწველო. აუ, ვიხევი. აუ, წავედი, ძალიან ჭედავს ინტერნეტი.